Տիրիդան խաղխմրավլոբա մուխատգվերդիս զմատասաս ապլավուզ է խելիսուպլեպիս արմոմատգել է բիրգիտի մոգալաքայ է բիգ միրաբիս ոժախիսց ավրաբի դել չէ բիտաղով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 
მათთვის მომხდარი, თუმცა ასევე არიან ამაყები იმით, რომ ჯარისკაცებმა იბრძოლეს საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. აქ მათი ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ოკუპაციასთან ბრძოლა უნდა გაგრძელდეს კიდევ უფრო აქტიურად. თვითონ სამშვიდობოს გამოსულმა 20 ჯარისკაცი გამოიყვანა, ცოცხალი, მერე მოუტანეს ამბავი, რომ აგერეს გვერდზე ყულოშვილი ერეკლე არის, მოკლეს მაგიო და ისე უკან შებრუნდა მიცვალებულის გამოსატანად. ალექსანდრე თანდაშვილი და ყულოშვილი ხვიჩა და გოჩასავით ეყარდენო. აფეთკდა მათი ტანკიო, ასეთი ინფორმაცია გქონდა. მაგრამ ჩვენ ზუსტებით მაინც არ ვიცით რა მოხდა. დაღუპული ჯარისკაცების ოჯახის წევრებს დღეს აქ შეხვდნენ აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები, საქართველოს პრეზიდენტი, რომლებმაც გმირთა მემორიალი შეამკეს გვირგვინით და აღნიშნეს, რომ 2008 წელს განვითარებული პროცესები იყო რუსეთის ინტერვენცია, რუსული ოკუპაცია და ისინი აღნიშნავენ, რომ სწორედ პუტინის ოკუპაციის შედეგებთან ბრძოლა აქტიურად გრძელდება ამ დრომდე და მათი განცხადებით საერთაშორისო სამართალი არის საქართველოს მხარეს. თერთმეტი წლის მერე ჩვენ კიდევ ვერ დავძლიეთ ოკუპაცია. ამდენად ჩემი მთავარი დღევანდელი მოვალეობა არის მომავალზე ფიქრი. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ერთის მხრივ ეს არასოდეს გადმეორდეს, რომ ამ ქვეყანამ კიდევ არ განიცადოს ის ძალიან მძიმე ხვედრი, რაც ნიშნავს ომს და დაღუპულებს და კარგულ ტერიტორიებს, და მეორეს მხრივ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ოკუპაცია არ დარჩეს როგორც გაყინული საკითხი. იმიტომ რომ გაყინული საკითხები აუტანელია. ეს არის საერთო ეროვნული ტკივილი, ეს არის საერთო ეროვნული გამოწვევა და მე დარწმუნებული ვარ, საქართველო აუცილებლად დაძლევს ოკუპაციას. დღევანდელი დღე არის დიდი ტკივილი, მოუშუშებელი იარა. აგვისტოს ომში დაღუპული ჩვენი გმირი სამხედრო მოსამსახურეების სახელები გვაძლიერებენ ოკუპაციის წინააღმდეგ ჩვენს ყოველდღიურ პოლიტიკურ ბრძოლაში. მათი სახელები გვაძლიერებენ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენის საქმეში. ჯარისკაცის ბედი, რომელიც უკავშირდება აგვისტოს ომს, არის მაგალითი ჩვენთვის, ჩვენი შვილებისთვის, თუ რას ნიშნავს სამშობლოს სიყვარული, რას ნიშნავს სამშობლოსათვის თავის დადება. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მომავალში აღარასოდეს აღარ განმეორდეს ომი. 11 წლის შემდეგ ჩვენ ისევ გვიწევს გამკლავება იმ უმძიმე შედეგებთან, რომელიც დადგა რუსეთის ინტერვენციის და შემდგომი ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციის შედეგად. მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან კაფიო კურსი. ჩვენი კურსი არის მშვიდობიანი, მშვიდობა არის ჩვენთვის უალტერნატივო, მთავარი პრიორიტეტი, იმიტომ რომ ეს არის სასიცოცხლო ინტერესი ჩვენი ქვეყნის. აგვისტოს ომში დაღუპულ გმირებს პატივი მიაგეს საერთაშორისო პარტნიორების წარმომადგენლებმა, საქართველოსი აკრედიტებულმა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა, რომლებმაც აღნიშნეს, რომ ეს იყო რუსული აგრესია, ბუნებრივია ეჭვს არბადებს ის ვითარება, თუ როგორ დაიწყო ომი, ვინ დაიწყო ომი და საერთაშორისო საზოგადოება ამ საკითხშიც არის, როგორც ელჩები აცხადებენ, ერთსულოვანი და კლავ განაგრძობს საქართველოსთან ყოფნას იმ პოლიტიკურ ბრძოლაში, რომლის შედეგად იქ უნდა იყოს საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაცია.
11 წელი გავიდა მას შემდეგ სამწუხაროდ ოკუპაცია კვლავ გრძელდება უფრო მეტიც ფაქტობრივი ანექსია მიმდინარეობს და ამ ფონზე ჩვენ როგორც არასდროს ისე ერთიანი ვართ მემხედველობაში მაქვს ერთიანი კონსოლიდირებული საერთაშორისო თანამეგობრობასთან და ამაზე მეტყველებს ის რომ თუნდაც დღეს ჩვენთან ერთად არიან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ძალიან მკაფიოდ მინდა განვაცხადო და ეს არის დაფიქსირებული ჩვენს გუშინდელ განცხადებაში რომ ეს იყო ინტერვენცია რომელიც განახორციელა რუსეთის ფედერაციამ ვიგონებთ იმ ადამიანებს რომლებმაც სამშობლოს დასაცავად საკუთარი თავი გაწირეს ასევე მშვიდობიან მოქალაქეებს რომლებიც ამ ომს შეეწირა ვიყენებთ ამ შესაძლებლობას და კიდევ ერთხელ მხარს უჭერთ საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას ყოველ მოუწოდებთ რუსეთს დაიცვას 2008 წლის თეცხლის შეწყვეტის შეთანხმება და გაიყვანოს საკუთარი ძალები ომამდე პოზიციებზე და აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე დაუშვას ჰუმანიტარული დახმარება an honor დიდი პატივია ჩემთვის ბრიტანეთის ელჩის რანგში აკყოფნა იმისთვის რომ მოვიგონოთ ის ადამიანები რომლებმაც სიცოცხლე გაწირეს 2008 წლის ომის დროს მოვიგონოთ ის ასობით ათასი ადამიანი რომლებიც იძულებულები გახდნენ საკუთარი სახლები დაეტოვებინათ 2008 წელს და 90-იანი წლების კონფლიქტის დროს ასევე ვიხსენებთ იმ ადამიანებს რომლებსაც დღესაც უწევთ კონფლიქტის შედეგებთან გამკლავება ეს ასევე შესაძლებლობაა გავიხედოთ მომავალში სადაც საქართველო არ არის დაყოფილი სული მართულ ხლართებით, სადაც საქართველოს სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა აღდგენილია და საქართველოს მოქალაქეებს შეუძლიათ ერთად მშვიდობიანად ცხოვრება. როგორც იცით, საქართველოსი ევროკავშირის დელეგაციამ გაავრცელა განცხადება და ელჩემმა მას მხარი დაუჭირეს. განცხადების თანახმად კი ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას და ვგმობთ ოკუპაციასა და ომს, რომლის შედეგად საქართველო იტანჯება. ავსტრია გააკეთებს რაც შესაძლებელია ყველაფერს, რომ დაიხმაროს საქართველოს ევროპისკენ მიმავალ გზაზე. ოპოზიციიდან მუხად გვერდის ძმათა სასაფლაოზე დღეს მხოლოდ კახა კუკავა მოვიდა არასაპარლამენტო და საპარლამენტო ოპოზიციის უდიდესი ნაწილი გმირთა მემორიალთან გუშინ იმყოფებოდა რადგან ისინი მიიჩნევენ რომ აგვისტოს ომი არა 8 აგვისტოს არამედ 7 აგვისტოს დაიწყო